გიშრებათ ზამთარში ხელები, გისკდებათ, მერე იქერცლება და არის დიდი დისკომფორტი. <clears throat> ჩვეულებრივი ტრადიციული დამატენიანებელი თქვენ აქ უკვე ვეღარ გიშველით, ამიტომაც უნდა გამოვიყენოთ ცოტა უფრო ძლიერი ინგრედიენტის შემცველი საცხები. ამ ინგრედიენტს ქვია შარდოვანა. შარდოვანა ლათინურად არის ურეა, ამიტომაც აფთიაქებში ვეძებთ საშუალებებს, სადაც აწერია ურეა. აქვე ეწერება აუცილებლად პროცენტი. უამრავი საშუალებაა როგორც დაბალბიუჯეტიანი, ასევე მაღალბიუჯეტიანი. თუ ძალიან ძლიერად არ გექერცლებათ ხელები, მაგ შემთხვევაში შეგიძლიათ 5% ურეა შემცველი საშუალება გამოიყენოთ. თუ უკვე ძალიან რთულ მდგომარეობაში გვაქვს ხელი, მაშინ სასურველია 10% და ზევით. ჩემო კარგებო, აარჩიეთ აფთიაქში, არჩევანი საკმაოდ დიდია, მე ვფიქრობ, რომ თქვენ იპოვით თქვენთვის სასარგებლო პროდუქტს. აბა, როგორც ყოველთვის, საუკეთესო არჩევანი თქვენზეა.